მოგესალმე, ჩემო მეგობრებო. ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენ ვიყოფებით ტარო სარხზე, რომელსაც მიმდინარეობს აროს გაშლა ასეთ თემაზე. და საერთოდ ყველაფერზე. რამდენი ადამიანიც ვართ იმდენი შეკითხვა ხო? აი ყველაზე აქტუალური შეკითხვა. ყველაზე აქტუალური შეკითხვა არის მისი ნაბიჯები დაბრუნდება თუ არა. ეს პირად ურთიერთობაში. მეორე ფინანსებთან დაკავშირებით. როგორ იქნება ჩემი საქმე? ფინანსებთან დაკავშირებით. მესამე შეკითხვა არის ხოლმე ასეთი. რატომ არ მიმართლებს? აი რაღაცა ესეთი გავრცელებული შეკითხვები, ძირითადად აი ეს სამი შეკითხვა. მოდით ნახოთ აბა. პირველი შეკითხვა ესე იგი. პირველი შეკითხვა ეს არის მისი ნაბიჯები. ნაბიჯები მისგან, ვინც ელოდება თავის საყვარელ ადამიანს. ვინც ელოდება თავის საყვარელ ადამიანს და მისგან ნაბიჯებს. რას აპირებს ეს პიროვნება? თქვენ ელოდებით. ის კი არაფერს არ ფიქრობს, მან ძალიან კარგად იცის, რომ თქვენ გიყვართ, ხო? ხო ესეა. მაგრამ აი ესე გაწვალებთ. ზოგი არის ესეთი. მოსწონთ, როცა შეყვარებული ყავთ აი ესეთ წვალებაში. ვნახოთ აბა, რას ფიქრობს ეს პიროვნება თქვენზე. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენი ყუთის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვისაც დაინტერესდება აი ეს სამი შეკითხვა. ესე იგი, ნაბიჯები მისგან, ფინანსური კეთილდღეობა და რატომ არ გიმართლებთ? პირველი შეკითხვა, ნაბიჯები მისგან. ნაბიჯები მისგან, ნახეთ. ჩანს კიდევ ერთ ნაბიჯები მისგან, შუადღის პერიოდი. თქვენი შეხვედრა, ორი ადამიანის შეხვედრა. აბა ვნახოთ. ვნახოთ აბა, გრძნობები მაინტერესებს. გრძნობები. ნახეთ, ტუზის კვერთხი. თქვენ ახლა ვინც მიყურებთ? თქვენსა და მას შორის არის დიდი ლტოლვა. მოიაზრებოდა თქვენი ურთიერთობა რაღაც თითქოს ოჯახის შექმნა გინდოდათ. მასაც აქვს ეს ნაფიქრი, რომ თქვენთან ერთად შეექმნა ოჯახი. ვნახოთ რა შეიცვალა მერე. თქვენს თვალზე ხდება არგანების ამოღება. რა შეიცვალა შემდეგ? გამოჩნდა ვიღაცა მესამე პიროვნება და გაიყო თქვენი გზები. ხედავთ ხო? მესამე პიროვნებამ შეძლო თქვენი დაშორება. ესე იგი თქვენ შორის არ იყო ისეთი მძლავრი სიყვარული. და იყო მყიფე სიყვარული, მყიფე. ვინაიდან მესამე პიროვნებამ შეძლო თქვენი გათიშვა. ხო? ესეა, ლოგიკურია. ნახოთ თქვენი გრძნობები მის მიმართ. მტკივნეული, ძალიან მტკივნეული. თქვენ გიყვართ ეს პიროვნება და მზადხართ, რომ ყველაფერი, აი ყველაფერზე წახვალთ, ყველაფერს გააკეთებთ, ოღონდაც ეს პიროვნება დაგიბრუნდეთ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ეს არის შვიდიანის მონეტები. ორი ადამიანი დგას და შორიდან გიყურებთ და ლაპარაკობენ. უფრო ეს ჭორაობა ეს. ეს არის ჭორაობა. თქვენზე ჭორაობა. ორი ადამიანის ჭორაობა თქვენზე. და აგრეთვე რა არის იცით, ეს და თქვენი მხრიდან კი ეს არის მოლოდინის რეჟიმში ყოფნა, რომ თქვენის დაგიბრუნდებათ. ვნახოთ აბა, პერსპექტივა ამ პიროვნების დაბრუნების პერსპექტივა არის. ნახეთ, ტუზის მონეტები გავრცხინებული მზე. ორი მნიშვნელობა, ერთი ლენორმანის და მეორე ჩვეულებრივ კლასიკური ტაროსი. აქ არის შესაძლებელი დაბრუნება. აბა ვნახოთ მეორე არგანი როგორ დაადასტურებს. ნახეთ, დაბრუნებასთან დაკავშირებით. ექვსიანი შვიდიანის კვერთხები. დაბრუნებასთან დაკავშირებით თქვენი ბრძოლა ჩანს და თქვენი ენერგიის ხარჯვა. ყველაფერს აკეთებთ, ყველაფერს ინდომებთ, ფიქრობთ, ინდომებთ. და აბა ვნახოთ რა შედეგს გამოიღებს. ეხლა იტყვით, რომ ხო გამოვიდაო, დაბრუნებაო და ეხლა რაღაცა შეცვალაო.
ეცეთ რა არის, ნახეთ, გაჩვენებთ ახლავე. აი, დაბრუნება. დაბრუნება, მაგრამ შემდეგ ამოვიდა აი ეს არკანი. ორივე ერთად მაძლევს ინფორმაციას, რომ დაბრუნებასთან დაკავშირებით თქვენ გაქვთ მცდელობა, რომელიც ენერგიების დაკარგვასთან, ენერგიების ხარჯვასთან. ემოციები, ნერვიულობა, ეს არის დაკავშირებული ენერგიების ხარჯვასთან. ისე სხვანაირად არ გამოთქვა, ხო ნერვიულობთ, ხო? თქვენ კარგავთ ენერგიებს. ეს ენერგიები მიდის მისკენ. ვიზედაც ფიქრობთ, მისკენ აგზავნით ამ ენერგიებს. თქვენ კი იცლებით ამ ენერგიისგან. ამიტომ გაუთხილდით ენერგიებს. ყველას გვაქვს იმდენი ენერგია, რამდენიც გვჭირდება. რამდენსაც ჩათვლის სამყარო ჩვენთვის საჭიროდ. ამ პიროვნების სერიოზულად მიდგომა ამ ურთიერთობის მიმართ. ამ პიროვნების სერიოზულად მიდგომა, ნახეთ. ეს პიროვნება ძალიან სერიოზულად უყურებს სხვადასხვა ამ ურთიერთობას. მესამე პიროვნება, რომელიც გამორჩა ძეგან. მესამე პიროვნება, რომელიც გამორჩა თქვენ ცხოვრებაში, თქვენსა და მას შორის, აი ამ პიროვნების გამო იძულებული ხდება, რომ მოგატყუოთ თქვენ აი ამან. ამან, რომელიცაც სერიოზულად მოიაზრებოდა ეს თქვენი ურთიერთობა. აი ამის გამო. აბა ნახოთ ამ მესამე პიროვნებასთან თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება. როგორი ურთიერთობა აქვს თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას და მას? აბა ნახოთ. როგორი ურთიერთობა აქვს? თქვენ წარმოიდგინე მისგან გადის. აი ნახეთ. მასთან ვერ აქვს კარგად საქმე, ან არ ექნება კარგად საქმე. ეს მეტ არ ექნება უფრო არ ექნება. ნახოთ აბა დაბრუნების პერსპექტივა თქვენთან. თქვენთან დაბრუნების პერსპექტივა. ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ანუ ერთი პერიოდი დამთავრდა თქვენს ურთიერთობაში, ერთი რაღაცა დამთავრდა და იწყება ახალი პერიოდი. და რა ახალი პერიოდია, ნახეთ? აქ ამოვიდა მონეტების მეფე. აი ეს პიროვნება მოიაზრება როგორც მეუღლე. როგორც მეუღლე, ძალიან ერთგული, ძალიან კარგი, ძალიან ყურადღებიანი. არ არის გამორიცხული, რომ იგივე პიროვნება, რომელმაც თქვენ აი ასეთ ნერვიულობაში ჩაგაგდოთ, თვითონაც შეცდა, მინდა გითხრა, თვითონაც არის შეცდელი ამ მესამე პიროვნების გამო და ეს გიბრუნდებათ თქვენ ეს პიროვნება. აი ნახეთ, აქ ჩანს ცხრიანის კვერთხები, გიბრუნდებათ ბოდიშებით. შეიძლება ეს უკვე მოხდა, ან მოხდება. გიბრუნდებათ ბოდიშებით ეს პიროვნება. დავნახოთ თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივას, როგორ ხედავს. ეს არის კარმული ურთიერთობა. ბევრს აინტერესებს, რა ნიშნავს კარმული ურთიერთობა. კარმული ურთიერთობა ეს არის რაღაცა გამაფრთხილებელი, ეს არის ჩვენ ცხოვრებაში შეძენილი დაგროვებული ცოდვები, ან ჩვენი წინაპრების ცოდვები, რომლებიც გადმოვიდა ჩვენზე. გესმით? აგრეთვე თქვენი და მისი ეს ურთიერთობა არის ერთგვარი განსაცდელი, სამყაროდან გამოგზავნილი, სამყაროდან მოვლენილი განსაცდელი თქვენთვის და მისთვისაც, რა თქმა უნდა. თქვენ ორივე რაღაცას სწავლობთ ამ ურთიერთობიდან. მაგრამ პიროვნება, რომელიც ჩანს თქვენთან, აბა ნახოთ, თქვენთან დაკავშირებით როგორ ჩანს ეს პიროვნება. თქვენთან დაკავშირებით როგორ ჩანს ეს პიროვნება, როგორც ძლიერი პიროვნება, როგორც საყრდენი, როგორც თქვენი მეგობარი. იცით რა, თქვენი ერთად დაახლოება, მინდა გითხრათ, რომ ისეთი აღარ იქნება, როგორც ადრე იყო. თითქოს თქვენ უკვე გახსოვთ, იცით, ამისი, აი ამ ჩაფიქრებული პიროვნების რაღაცა ისეთი ორგული ნაბიჯები, რასაც ვერ ივიწყებთ. ვერ ივიწყებთ და ვერ დაივიწყებთ. და მინდა გითხრათ, რომ აი ეს არ დავიწყება, იმოქმედებს თქვენს განახლებული ურთიერთობაზე. განახლებული ურთიერთობა. ცხრიანის თასები. ურთიერთობა. სწორედ ვახსენე განახლებული ურთიერთობა და ამოვიდა კიდევაც. განახლებული ურთიერთობა, რომელიც მოიჩქარის ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. ესე იგი, ეს რაც შეეხება პირად საკითხებს. ეხლა შემდეგი. შემდეგი თემა, ფინანსური საკითხები. ფინანსური თემა. ფინანსურად გაგიმართლებთ თუ არა? ძირითადად ეს სამი შეკითხვა აინტერესებთ ხოლმე შემკითხველებს.
ფინანსური გამართლება. აბა ვნახოთ ფინანსურ გამართლებაზე. აბა როგორ რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ფინანსურ გამართლებაზე თქვენთვის. ეხლა ნახეთ რა ხდება. შეიძლება პირად ურთიერთობაში რეზონირდა, მაგრამ ეს შეიძლება სხვაზე რეზონირდეს. გესმით, არ არის აუცილებელი, რომ სამივე თემა რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, ერთი ადამიანის მიმართებაში. ეს ფინანსებთან დაკავშირებით. ფინანსებთან დაკავშირებით ჩანს კაროლები, კაროლის კვერთხები, კაროლის გული, რაღაც სიძლიერე, სიმტკიცე, უძრავი ქონება, უძრავი ქონების შეძენა, ქალბატონის დახმარებით და ქალბატონის მხარდაჭერით, აგრეთვე ქალბატონის და მამაკაცის, ქალის და მამაკაცის მხარდაჭერით თითქოს რაღაცის, აი უძრავი ქონების შეძენა და აი ნახეთ ახალი საქმის დაწყება, ახალი კარიერა, რაღაცა წარმატებული ნაბიჯები ფინანსურ სფეროში. საკმაოდ კარგი ინფორმაცია. საკმაოდ კარგი ინფორმაცია და აქაც ამოვიდა წყალქვეშა დინებები, უფრთხილდით თქვენს მეგობარს, რომელმაც შეიძლება რაღაცა თავის ინტერესების მიხედვით რაღაც შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში, რაღაც თქვენი თქვენი გადაყვანა თავის აზრებზე, ხელის შეშლა, გესმით? აი ვიღაცა ქალბატონია თუ აი თქვენი მეგობარი, თქვენი ახლობელი მეგობარი, რომელსაც ხშირად ესაუბრებით. და ერთი გაფრთხილება მაქვს თქვენთან, რომ როცა რაღაცა წარმატება შემოვა თქვენ ცხოვრებაში, თქვენთვის შეინახეთ ის ინფორმაცია, თქვენთვის შეინახეთ ის ამბავი, ეს ჩათვალეთ სამყაროს საჩუქარი და ნუ ეტყვით ყველას, ხო? ნუ მოსდებთ ყველას, იმიტომ ეს მიიღეთ როგორც თქვენი საჩუქარი სამყაროდან. მესამე თემა, ზოგს აინტერესებს, რატომ არ მიმართლებს? ვიცით რა არის, როცა ამბობთ არ მიმართლებს, ეს უკვე არის აფირმაცია. თქვენ რომ ხართ ასე განწყობილი, რომ არ გიმართლებთ, რა სიტყვებსაც გავგზავნით სამყაროში, იგივე გვიბრუნდება. ხშირად რომ ვთქვათ, რომ არ მიმართლებს, მართლაც არ გაგიმართლებთ, იმიტომ რომ თქვენი განწყობაა ესეთი, გესმით? რომ არ გიმართლებთ და მორჩა. ამიტომ მოდით შევცვალოთ ეს ფორმულირება. არ მიმართლებს კი არა, ჩავანაცვლოთ, მოდით მიმართლებს. მე მიმართლებს, მე კარგად მიმდის საქმე, მე ვარ ბედნიერი, ხო? ჩემს ახლობლებს ვუყვარვარ, ჩემი ახლობლები ჩემზე ზრუნავენ, ადამიანები ჩემზე ზრუნავენ, ადამიანებს ვუყვარვარ. აი ესე პოზიტიურად განეწყვეთ და ნახეთ როგორ შეიცვალოს თქვენი ყოფა, თქვენი ყოველდღიური ცხოვრება. აბა ვნახოთ. როცა თქვენ ამბობთ, რომ არ გიმართლებთ, აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს მდგომარეობას. როგორ ხედავს ტარო თქვენს მდგომარეობას? შვიდიანის თასები. თქვენ იმყოფებით ჩემოკარგო ოცნებებში. ოცნებას, ოცნებით გაკეთებული საქმე გინახავთ თქვენ? კი ბატონო, როგორ არა, ვიზუალიზაცია, ვიძახი ხშირად, ვიზუალიზაცია. მაგრამ ზოგადად ოცნებაში ცხოვრებით და ესე ხელი-ხელ გულ-ხელ დაკრეფილი ცხოვრებით, რო აშენებულიყოს სოფელი და ქალაქი და ცხოვრება, გინახავთ ასეთი ვინმესაც მე, ხო? თქვენ იმყოფებით ოცნებაში და თქვენ იმყოფებით აი რაღაცა ახალი მომავლის იმედით, რომ დაიწყება ეგრევე ახალი დღე და ახალი წარმატება. აბა ვნახოთ, ახალი წარმატება თქვენზეა დამოკიდებული, ახალი წარმატებაც, ახალი დღის ბედიც და მომავალიც. აქ ჩანს მამაკაცი კვერთხებით, რაინდის კვერთხები, ხო? ვნახოთ, კიდევ რაინდი ამოვიდა, რაინდები. თქვენ ცხოვრებაში ინტერესი არის პირად საკითხებთან დაკავშირებით და მინდა გითხრათ, რომ პირადი საკითხების სფერო და ფინანსური სფერო სხვადასხვა ენერგეტიკული არხებია. ან ერთით უნდა დაინტერესდეთ და ამიმართულებით გაგზავნოთ თქვენი ინტერესი, ან ფინანსური სფეროთ უნდა დაინტერესდეთ და ამიმართულებით გაგზავნოთ თქვენი ფიქრები და ინტერესი. თუ თქვენს ინტერესს გაგზავნით საწინააღმდეგო სქესის მიმართ და პარტნიორის მოპოვებაზე და როდის გაგიჩნდებათ საყვარელი ადამიანი და როდის გათხოვდებით და თუ თქვენ ამაზე ფიქრობთ სულ, მაშინ ჩათვალეთ, რომ თქვენი ფინანსური მდგომარეობა
დაზარალდება. Იმიტომ რომ თქვენი ფიქრები ერთი მიმართულებით მიდის. Და ეს არის აქსიომა. საიტად თქვენ გზავნით თქვენს ფიქრებს და ეს არის იგივე ენერგია. ფიქრი არის ენერგია. რა მიმართულებითაც გზავნით, ის იკვებება, ის სფერო. აბავნაღოთ ამ ფონზე. თქვენი ფიქრები ჩანს იგზავნება მხოლოდ პირადი ინტერესების მიმართულებით. აბავნაღოთ. შვიდიანის მოლეპტები ჩანს. მოლოდინის რეჟიმი გაქვთ რაღაცა. მოლოდინის რეჟიმში ხართ, რომ ბედნიერება შემოვა ისე, რომ თქვენ ხელსაც არ გაანძრებთ. ასეთი რამე არ მოხდება, მინდა გითხრათ. ესე ხელ გაუძრებლად არ მოხდება. ის კი არა და თქვენი უმოქმედობით პირადი საკითხებიც კი ჩაგედილია, რომ იცოდეთ ისე. და მე არ გაგიკვირდეთ, რომ რატომ არ გიმართლებთ და რატომ არაფერი ძრა არ არის თქვენ ცხოვრებაში. მეტი აქტივობა, მეტი ყურადღება, მეტი გონება და მეტი ჯგუა. რაღოთ ახლა ამ გაფრთხილებით ტარო რა ინფორმაციასაც გააძლევთ, რომ თქვენ უკვე გაფრთხილებული ხართ, ანუ შეიარაღებული ხართ, რა შეიცვლება თქვენ ცხოვრებაში, აბავნახოთ. რა შეიცვლება თქვენ ცხოვრებაში? და თუ შეძლებთ თქვენ ამ რამის შეცვლას, აბავნახოთ. შვიდიანის ხმლები, რაღაც გიჭირთ გადართვა, რაღაცა უნდა გავიდეს თქვენგან. კი ბატონო. აი. როგორც იქნა, 10-იანის მონეტები დგება თქვენ ცხოვრებაში რაღაც საინტერესო პერიოდი, როცა ან მემკვიდრეობით გადმოგეცემათ რაღაცა, ან უძრავი ქონების შეძენა. მოკლედ გასაღებს იჭერთ ხელს, აი ეს წიგნი რაღაც კარგ ინფორმაციას ინახავს თქვენთვის. მოდით ახლა შევხედოთ ჩვენს კეთილ ლენორმანს. თქვენ ხო იცით, მე ორი ლენორმანი მაქვს, ერთი პატარა და მეორე დიდი. ამ დიდს ვეძახით მე კეთილს, იმიტომ რომ ყოველთვის კარგ და კეთილ პოზიტიურ ინფორმაციას მაძლევს ხოლმე თქვენთვის და არა მარტო თქვენთვის. ეხლა ნახეთ, ეხლა უნდა შევადგინოთ ჩვენ პროგრამა წარმატების პირად საკითხებთან მიმართებაში. ვნახოთ, ცხრიანი ციფრი ამოვიდა. ცხრიანი, ეს კარგია. თქვენთან დაკავშირებით, ესეც კარგია. და ესეც. ესე იგი, მოდით შვიდი არგანი ამოვიღოთ. შვიდი არგანი და ამ შვიდიდან რეები ამოვა. აი, ნახეთ, შვიდიდან ამოვიდა მშვენიერი სამი არგანი. 1, 2 და 3. აი, ეს არის თქვენი პროგრამა პირად საკითხებში. ამოვიდა ჩაფიქრებული პიროვნება, მასთან ერთად ბედნიერება და დაფარული ინფორმაცია მასთან შეხვედრა. სავარაუდოდ. ესე, რომ თქვენ დაინახოთ. ჩანს ხო? აი ესე, დასკრინეთ და შეინახეთ მობილურში, სადღაც სიღრმეში, რომ სხვისი თვალი არ მოხვდეს და თქვენს იშვიათად. შეგიძლიათ საერთოდ არც დახედოთ, უბრალოდ პირველად აი ხა შეხედეთ. აი, პირველზე არის ჩაფიქრებული პიროვნება, მეორეზე არის ტუზი მონეტების, რომელიც არის ახალი ურთიერთობა რაღაცა და ბედნიერი კარგი ურთიერთობა და გზა ბედნიერებისკენ. და ეს არის ბედნიერების შემცველი რაღაცა ინფორმაცია, უძრავი ქონება და სხვადასხვა რაღაცა წარმატებები. ეს არის ფენშუის პრინციპით, რომ ადამიანმა აი თავისი რაღაცა ჩანაფიქრი ჩამოწეროს ფურცელზე და ესე დაკეცოს და შეინახოს სადმე ისეთ ადგილზე, სადაც უცხო სხელი არ მოუხვდება. ეხლა მეორე საკითხი ფინანსებთან დაკავშირებით ვნახოთ. აბა, ბედნიერი არგანები პროგრამა ფინანსებთან დაკავშირებით. პირველი, მეორე,
მესამე მეოთხე მეხუთე მეექვსე და მეშვიდე. აბატონ, აი ეს აქაც ნახეთ, მოიჩქარეს თქვენკენ დიდი ბედნიერება. ნახეთ, რაღაცა სიახლეა, რაღაცა ახალი ამბავი, ახალი შეიძლება სამსახური, შეიძლება ახალი სამსახური, რაღაცა გზა გამოჩნდება თქვენი, რაღაცა დიდი ხნის მოლოდინის მერე რაღაცა გზა გამოჩნდება. ნახეთ, აი ესეც არის თქვენი პროგრამა. აი ჯერეს ნახეთ და მერე ეს. ესე შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. და ბოლოს იღბლიანობა, თქვენი იღბლიანობა, რომელიც რაღაცნაირად თითქოს არ გჯერა თქვენი იღბლიანობის. ამ დროს იღბლიანობას და უიღბლობას ჩვენს თავში და ჩვენს გონებაშია, ხო? ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების სცენარისტები, ოპერატორებიც და წინამძღოლებიც და შტურვალიც და ყველაფერი. აბა ნახოთ თქვენი ბედნიერება როგორ ხედავს სამყარო. ჩვენს ბედნიერებას როგორ ხედავს სამყარო? სამყარო როგორ ხედავს? მეთქი და ამოვიდა გადასარევი მართლაც სამყაროს არკანი ვარსკვლავებით და კოსმოსით. 4 5 6 და 7. აი ეს თქვენი იღბლიანობა. ვისაც აინტერესებს დაოჯახება, ვისაც აინტერესებს შვილის ყოლა, ვისაც აინტერესებს ბედი იღბლიანობა, აი ნახეთ მართვის პროგრამა. ვისაც აინტერესებს დაოჯახება და სამყაროს თანადგომა, ნახეთ თქვენთვის. აი ესე გამოიყურება ეს სამი არკანი, დასკრინეთ და შეინახეთ. აი ესეთი იყო ჩემოყარგებო თქვენთვის ტაროს გაშლა, საჯარო ტარო გაიშალა საჯაროდ, თქვენთვის გაიშალა ლენორმანი, პატარა და დიდი ლენორმანი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ, დალაიქეთ ვიდეო, მოწონებას დიდი მნიშვნელობა აქვს, უბრალოდ მადლიერების გამოხატულება თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343 და მირეკეთ და მემესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო ლენორმანი. თუ გინდათ კლასიკური ტარო, თუ გინდათ ოშო ძენ ტარო, თქვენ დასვათ შეკითხვას და მიიღებთ უშუალოდ იმ შეკითხვებზე პასუხებს. თქვენ იქნებით უკვე შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული ამ კონკრეტულ თქვენსავე დასმულ შეკითხვების საფუძველზე. ხო, გეცოდინებათ როდის, როგორ, ანაირად მოიქცეთ. ასე გვეხმარება ჩვენ ტარო ყოველდღიურ ცხოვრებაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრაზე.